ადამიანები ხშირად ფიქრობენ, რომ გული უბრალოდ ძრავაა, რომელიც სისხლის ცირკულაციას აძლევს, თუმცა სინამდვილეში გული გაცილებით მეტია და ბევრად უფრო საოცარია. გული ყოველ დღე 100,000 ჯერ ფეთქავს. ეს არ არის შენი გონების ნებართვის ან გადაწყვეტილების შედეგი. ეს სიცოცხლის საკუთარ რიტმს მიჰყვება. გულს თავისი ნერვული სისტემა აქვს. 40,000 ნეირონი, რომლებიც ქმნიან მის დამოუკიდებელ ინტელექტს. ის რეაგირებს, გრძნობს, ფრთხილობს, ჯერ კიდევ მანამ, სანამ შენ ტვინით მიხვდები რა ხდება. სხვა სიტყვებით, გული მოქმედებს მანამ, სანამ ფიქრობ. იქრძნობს შფოთვას, სანამ გააცნობიერებ, გაგაფრთხილებს, როცა რაღაც არ არის სწორად. ეს შენი ყველაზე სანდო, უძველესი შიდა ხმაა. შენ ყოველ ემოციურ გამოცდილებას, გაბედნიერებას, ტკივილს, განკურნებას აქვს კვალი დატოვებული შენს გულში. გული მხოლოდ მექანიზმი არ არის, ის ცოცხალი ინტელექტია, რომელიც მუდამ შენს გვერდითაა.